7 წლის ვანი კოტიელიძე გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კარალეთში ცხოვრობს. იგი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია და დახმარების გარეშე უმოქმედოა. მოზარდ სათანადო მკურნალობა ესაჭიროება, თუმცა ოჯახს შესაბამისი სახსრები არ გააჩნია. ორი წლის იყო ეს ამბავი, რომ მოხდა, რომ დაინგრა ოჯახი და 5 წელია მეზრდი. 7 წელი ჩემი ახლა უთვებს, უთოში უტარები დედას ეჭირა მოტაპაცილია. Машина, машин კიდე ვერეოდი, მაგრამ ეხლა უფრო საშინელი და ჭემულობას მაშინა ესე ქონდა ხოლმე წამლების ქვეში იყო. კიდე ამათ გამიხდება დიდი ხელა თანხები მიჯდება ახლა ვანიკოს მე ვერ ვარ ამ კონიე მისისხია და წამალს უსიკვდილოდ უყიდი, რომ მოდი იცოცხლოს. სუდათ მიხდება. ვანიკოტიელიძეს 5 წელია ბები აზრდის. მარინეტიელიძე მოზარდის ერთადერთი კანონიერი მეურვია. ვანიკო მშობლებმა 2 წლის ასაკში მიატოვეს. მინდა რომ სიცოცხლე გაუხანგრძლივო, რა გავაკეთო? არ ვიცი რა უშველო, რითი სიყვარულს ბევრს ჩუქრი ჩემ ვანიკოს ვეფერები. ხო არავინ არ მიცქეს 4 კედელში, მაგრამ დღიერე როცხები არ გადმომვარდეს, მაგრამ ის უთქოს, მიყვარს სიგიჟე, როგორც ჩემი ცხოვრება, ჩემი სიმდიდრე, ჩემი მეტყულის არ გეტყვით ფიცა. ოჯახს რომ დახმარება ესაჭიროება, ამას მეზობლებიც გვეუბნებიან. სოფელში ამბობენ, რომ ტიელიძეების ოჯახი უკიდურესად გაჭირვებულია და მათ შეძლების დაგვარად ეხმარებიან. ალბატონი მარინე არის ამ ბავშვის დედაც. ყველაფერი ამან აიღო მზრუნველობა, რომ ამ ბავშვისთვის აი ამ 7 წლის განმავლობაში ამას არაფერი არ მოუკლია, რაც შესაძლებლობა აქვს. ფიზიკურად ვეღარ აძლევს, რომ ბაღში რაღაცა მოიყვანოს, რომ თვითონ ორი რომ არავინ არ აყავს დამხმარე, რომ იქნებ ვიღაცა გამოჩნდეს ისეთი, რომ ვანიკოს აი რაღაცით დაეხმაროს, ან ფულადი დახმარება, ან ვარჯიშების სახით გაუწიონ, რომ ცოტაოდენი შვება იგზნოს ქალბატონმა მარინემაც და ამ ვანიკომაც. ტიელიძეების ოჯახს თანადგომას თავაზობს გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა. უცხებაში ამბობენ, რომ მსგავსი საჭიროების მქონე პირების დახმარება ადგილობრივი ბიუჯეტით გათვალისწინებულია. ანუ მთლიანობაში არის დახმარებისთვის განსაზღვრული 1000 ლარი, 500 ლარი. და ერთი რამე კიდე 500 ლარი. აი ეს შეგვიძლია რომ შევთავაზოთ და ასევე შეგვიძლია გავუწიოთ კონსულტაციები, თქვა კიდე სად შეიძლება მიმართონ, რომ მიიღონ ესაწვის დახმარება. ტიელიძეები გამგეობის პროგრამით სარგებლობას გეგმავენ, თუმცა 7 წლის ვანიკოს სრული რეაბილიტაციისთვის გაცილებით დიდი თანხაა საჭირო.